რამოდენიმე კონგრესმენთან ჰქონდა შეხვედრა, მათ შორის ბატონ ჯონ უილსონთან. მინდა გითხრათ, რომ ეს ილუზია, რომ 20-ის მერე ტრამპის ადმინისტრაცია რამე ფორმით ქართულ ოცნების ეგრეთ წოდებულ გაპრევებას დაიწყებს, ეს არის გამორიცხული, ეს არის აბსურდი, ეს არის დიდი ტყუილი. პირიქით, ჩვენ რაც მოვისმინეთ, არის მტკიცე მხარდაჭერა პირველ რიგში ქართველი ხალხის მიმართ, მტკიცე მხარდაჭერა, რომ საქართველოში საჭიროა ამ კრიზისის განსამუხტავად ახალი სამართლიანი გამჭვირვალე არჩევნები და რაც ყველაზე მთავარია, პოლიტპატიმრების გამოშვება. კონგრესმენ ვილსონთან ჩვენ ისევე როგორც სხვა კონგრესმენებთან ჩავიტანეთ ოთხი ოპოზიციური პარტიის შედგენილი დოკუმენტი, რომელიც ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ და რომელიც დავაგზავნეთ ჩვენ ევროპის ლიდერებთან, ისევე როგორც ამერიკაში გადავეცით კონგრესმენებს და აუხსენით და ვაჩვენეთ ის გადასადგმელი ნაბიჯები, რომელიც ოთხმა ოპოზიციურმა კოალიციამ ერთად შევადგინეთ ამ კრიზისის განსამუხტავად.